პარიზის წიგნის ფესტივალში საქართველოს მწერალთა სახლმა მონაწილეობა თემურ ბაბულუვანის წიგნის წარდგენით დაასრულა. მწერალთა სახლი საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით 12 აპრილიდან 14 აპრილის ჩათვლით პარიზის წიგნის ფესტივალში ეროვნული სტენდით პირველად მონაწილეობდა. დახურვის ღონისძიებაზე მწერალმა და კინორეჟისორმა თემურ ბაბულუვანმა რეჟისორ სოფიო ბაბულუვანთან ერთად წარადგინა თავისი წიგნის ფრანგული თარგმანი სახელწოდებით „მზე, მთვარე და პურისყანა“. აღსანიშნავია, რომ 2024 წლის პარიზის წიგნის ფესტივალის ფარგლებში საქართველოს მწერალთა სახლმა ევროპელ საზოგადოებას, გამომცემლებს, ავტორებს, ხელოვნების სფეროს წარმომადგენლებს ქართული კულტურა გააცნო და არაერთი მნიშვნელოვანი საქმიანი შეხვედრა გამართა. ჩვენ განსაკუთრებით გვეამაყება, რომ ფესტივალის ბოლო დღეს ამ კითხვის წინაშე წარმოადგინეთ თემურ ბაბლუანის ფრანგულად ნათარგმნი წიგნი „მზე, მთვარე და პურისყანა“ და მოხარული ვართ, რომ როგორც საფრანგეთში ცნობილი დიდი რეჟისორის თემურ ბაბლუანის ახლა უკვე მის დამი, როგორც მწერლისადმი ინტერესიც ამ ქვეყანაში არის მაღალი და ამ წიგნს როგორც საქართველოში ახლა უკვე საფრანგეთშიც ყავს მრავალრიცხოვანი კითხველი. შევაჯამოთ ქართული სტენდის სტუმრიანობა და წარმატება. შეგვიძლია თავისუფლად ვთქვათ, რომ ეს იყო საქართველოს ძალიან წარმატებული მონაწილეობა. ქართულ სტენდზე არდალეულა მნახველი, ქართული ლიტერატურის ახალი გამოცემებით აღფრთოვანებული ხალხი, ძალიან ბევრ სტუმარს უმასპინძლა მწერალთა სახლმა, კულტურის სამინისტრომ, თითოეულმა გამომცემლებმა, თარგმნელებიც ესწრებოდნენ და ის გამომცემლები, ის ფრანგი გამომცემლები, რომლებმაც გამოსცეს ბოლო პერიოდში ქართული ლიტერატურის ფრანგულ ენაზე თარგმანი ნაწარმოებები. მე პირველად ვარ ეს სიტუაციაში. ჩემთვის საინტერესო იყო ეს ყველაფერი. რანა ისეთი თბილი განცდით და განწყობით ვარ. ყურადღებისათვის, რაც შემდგომ გამოიჩინეს როგორც ჩვენებმა ქართველებმა, ისე აქაურმა ფრანგებმა, ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა და შემიძლია თქვა, რომ ცოტა მეთუნ ვარ გაკვირებული ისეთი დიდი ყურადღებით, როგორც ფრანგულმა პრესამ გამოიჩინა ჩემი ამ წიგნის მიმართ.